ჩემი შვილის ხათრით მინდა პირველ რიგში, რომ ფეხზე დავდგე, გავახარო, მის ტანჯულ სახეზე ღიმილი ვნახო. სულ ჩემ მოვლაშია, სულ ბრძოლობს, რომ მომიაროს. მოვიტეხე მეჯის ძვალი და არასწორად არის შეხორცებული და საჭიროებს მთლიან შეცვლას. და ძვალი გამოსაწერია გერმანიიდან, არაფინანსებს საქართველოს სახელმწიფო და საფასური არის 12,500 ევრო, რაც არ აგვაქვს ჩვენ შესაძლებლობა და ამისთვის მოგმართეთ დახმარებისთვის. ჩვენ გვაქვს პენსია ჩემი, მაგრამ წამლებში მიდის ძირითადად ჩემი პენსია. და სოციალური გვაქვს 50-50 ლარი, მეტი არაფერი. ყველაზე მეტად მინდა რომ გავიარო ფეხზე. ჩემი ფეხით გავიდე, გამოვიდე და ვინმეზე არ ვიყო დამოკიდებული. თუ ვინმესი ნება იქნება თავისი ნება სურვილით, თხოვ რომ დაგვეხმაროს, რომ გავიარო ფეხზე და გამიკეთდეს ოპერაცია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.